შემთხვევით და დიდი მადლობა გადაუხადო. მისია არის ურთულესი, მაგრამ ამავე დროს ყველაზე კეთილშობილი. და ის რომ ჩვენთვის ხარისხი, ვინაიდან ჩვენ მნიშვნელობა არ აქვს, მას შეიძლება იშვიათად დაჭირეთ და შესაბამისად ღმერთი ჩვენთან არის. Mission in armed forces career. And of course, we will fight. სიტყვა ეძლევა გენერალური შტაბის გენერალური შტაბის უფროსი პოლკოვნიკი მეთიუ და ლოგისტიკის დარგში მრჩევლი წანისის ბაზაზე სამი კვირის განმავლობაში შეუწყო ინსტრუქტორების უნარჩვევების. კიდევ ერთი წარმატებით და ემსახურები საქართველოს. ძალიან მნიშვნელოვანია წვრთნები და რაც მთავარია მოვამზადეთ ის ხალხი, რომლებიც თითოეული მათგანი კიდევ ძალიან ბევრ საბრძოლო მედიკოსს მოამზადებს. ჩვენი აქცენტი ამჯერად გადატანილია სწორედ აი ამ კატეგორიის, ანუ მწვრთნელების, ინსტრუქტორების მომზადებაზე, რათა ჩვენ თვითონ დამოუკიდებლად შეგვეძლოს უკვე ჩვენი სწავლებების ჩატარება. დიდი მადლობა ჩვენ პარტნიორებს, ვინაიდან მათ არ დაიშურეს არც ძალი და არც ძღონე, რათა მიგვეღწია სასურველი შედეგისთვის. ქართული და ამერიკული მხარეების ურთიერთშეთანხმების საფუძველზე დაიგეგმა საბრძოლო მედიკოს ინსტრუქტორის კურსი, რომლის მიზანი იყო ამერიკელი ინსტრუქტორების მიერ იმ ცოდინისა და გამოცდილების გაზიარება ქართველი ინსტრუქტორებისათვის, რომელიც შემდგომში ჩვენ ქართველ ინსტრუქტორებს დაგვეხმარება საბრძოლო მედიკოს ინსტრუქტორის დაგეგმვაში და მის წარმატებად ჩატარებაში. კურსი გრძელდებოდა სამი კვირის განმავლობაში და სწავლება მოიცავდა ძირითადად ბრძოლის ველზე დაშავების დახმარებას და ასევე ინსტრუქტორის მიერ მსმენელის შეფასების პრინციპებს. და მინდა უსურვო კურსდამთავრებულებს, ყველა ინსტრუქტორს, რომ აქ მიღებული ცოდნა წარმატებით გამოიყენებინოთ შეიარაღებული ძალების წინსვლისთვის.